რამდენიმე თვიანი იძულებითი შესვენების შემდეგ თბილისსა და მოსკოვს შორის პირდაპირი ფრენები განახლდება. Ავიაკომპანია აერზენეს რეისი რუსეთის დედაქალაქის მიმართულებით დღეს 14 საათზე და 30 წუთზე შედგება. Რუსეთის ტრანსპორტის სამინისტრო და მიღებული ნებართვის თანახმად აერზენა მოსკოვის მიმართულებით რამდენიმე ჩარტერულ ავიარეის საფრთხის სეზონის განმავლობაში შეასრულეს. მოთხოვნის შემთხვევაში არ არის გამორიცხული ფრენები დაინიშნოს რუსეთის დედაქალაქისა და სხვა ქალაქების მიმართულებით. დღეს შესრულდება პირველი რეისი, სამის ნახევარზე გაფრინდება ბოინგის ტიპის თვითმფრინავი დომოდედოვოს აეროპორტში. არ არის ეს ერთჯერადი აქცია, ჩვენ გვაქვს დამტკიცებული გრაფიკი მაისის, ივნისის თვეში, პირველი ივლისის ჩათვლით. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ მთლიანად ზაფხულის სეზონზეც გავაგზავნით შემდეგ მოთხოვნებს, რომელიც აკმაყოფილებული იქნება.